მოგესალმებით ეთერში ამ თავარი 12-ზე მე ქეთი ყვაჯანტირაძე ვარ. თბილისის საქალაქო სასამართლოში მესამე პრეზიდენტისთვის სასჯელის გადავადების საქმის განხილვა ერთი საათის დაბრუნებით რამდენიმე წუთის წინ დაიწყოს. ხდომაზე ფიზიკურად დასწრება სურდა მესამე პრეზიდენტს, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ამის რეკომენდაცია მას ვივა მედის ექიმებმა არ მისცეს. ადვოკატების მთავარი შუამდგომლობა კი დღეს მოწმეთა დაკითხვის რეგლამენტის განსაზღვრა. შალვა ხაჭაპურიძის თქმით, თვითონ მოწმის გამოკითხვას ერთი საათი უნდა დაეთმოს. ამის შემდეგ მხარეები უკვე ნობელის პრემიის ლაურეატ ექიმ ჯეიმს კობის მოუსმენენ, რითიც უცხოელი ექსპერტების გამოკითხვა დასრულდება. გუგა მაისურაძე აშუქებს დღევანდელ პროცესს და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენთ გუგა. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ქეთი, სასამართლო პროცესი დაახლოებით ერთი საათის დაგვიანებით დაიწყო. რამდენიმე წუთის წინ და ეს გაიხსნა მოსამართლეს სიტყვით დასვნით ვივამედიდან, რომელიც მთავარ ფაქტორს განაპირობებდა მიხეილ სააკაშვილის დღევანდელ სასამართლო პროცესს არ დაესწრება ექიმმა მისი ტრანსპორტირების რეკომენდაცია. არ გასცეს აღნიშნული დოკუმენტი, წარადგინეს სასამართლოში. ამ დოკუმენტს თან ერთვის მიხეილ სააკაშვილის ხელმოწერა და მნიშვნელოვანია თავად სააკაშვილის ხელმოწერის შემდეგ გაკეთებული წარწერა, რომ ის უასაცხადებს ჩართვაზე, რადგან ის მას არ აკმაყოფილებს ჩართვის ხარისხი, თუმცა ზად არის იმისთვის, რომ დაესწროს სასამართლო პროცესს, თუმცა როგორც გითხარით, ექიმებმა მისი ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე არ გასცეს ამის რეკომენდაცია. რაც შეეხება უშუალოდ სასამართლო პროცესს, როგორც გითხარით, ერთი საათის დაგვიანებით დაიწყო, 11 საათზე იყო სხვა ჩანაშრომი და აღსანიშნავია, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს სეზონში ამ დრომდე არც ერთი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატი არ იმყოფება. სასამართლო პროცესზე დღეს მხარეების მთავარი შუამდგომლობა მიხეილ სააკაშვილის ადვოკატების მთავარი შუამდგომლობა არის მოწმეთა დაკითხვის რეგლამენტის განსაზღვრა, რადგან საათები გრძელდება ხომა პროცესები. დღეს იკითხება ნობელის ლაურეატი ჯეიმს კობი პროფესორი და შესაბამისად მათ აქვთ ერთადერთი მთავარი მოთხოვნა, რომ დაკითხვა უფრო დროში დაჩქარდეს. შალვა ხაჭაპურიძე, მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი, ამბობს, რომ ეს არის ინგლისური მოდელი, ინგლისური სასამართლოს მოდელი, სადაც მხარეები თანხმდებიან იმაზე, რომ თითო მოწმეზე მაქსიმუმ 1 საათი გამოიყოფა და 1 საათში მოხდება. დაკითხვა გუშინ გააჟღერეს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა, რომ ისინი მზად არიან ამისთვის, რომ კითხვები არც კი დასვან, ერთადერთი კითხვა იქნება მათი დასკვნის ავთენტიკურობას დაკავშირებით და ახლა მოსამართლე გიორგი არევაძემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და აკმაყოფილებს თუ არა ამ შემდგომლობას. მოტივი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ სასამართლო პროცესები უფრო დაჩქარდეს, რადგან როგორც გითხარით, დროში ძალიან იწელება მოწმეთა დაკითხვა, მოწმეებთა სიაკი ძალიან გრძელია. ვნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე გიორგი არევაძე. ბალოკანო ჩამგოლობას, ეს არის ინგლისური მოდელი საქმის წარმოების, როდესაც ხარეები თანხმდებიან და მოსამართლე ამას აკმაყოფილებს, რომ შევიზღუდოთ გარკვეულ დროში. ნახოთ ამაზე პროცესზე ვიმჟელებ კონკრეტულად რა დრო. მე ფიქრობ, რომ მაქსიმუმის უნდა იყოს თითო მოწმის დაკითხვაზე 1 საათი და ეს დააჩქარებს, მოგცემს იმას, რომ დღეში 4-5 ექსპერტი დაიკითხება, შესაბამისად რამდენიმე სხვაში ეს პროცესი დამთავრდება. ბატონი კობი დაიკითხება, თუ დრო დარჩება, დასაზღვრება სრული გვაქვს კიდე ორი მოწმის დაკითხვა. მას სურვილი აქვს სასამართლო პროცესზე დასწრების. ნახოთ ახლა ეს რამდენად მოხერხდება და ექიმები რამდენად მიცემენ მას ამის უფლებას. თუ არ მისდისტანციურად ბატონო, დისტანციურად არ ჩაერთვა. 2022 წლის 12 მაისიდან მშავდებული სააკაშვილის სტაციონარულ მკურნალობას გადის კლინიკა ვიმამედში. 17 იანვარს 11 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩანაშრული აქვს პროცესი. ჩვენს მიერ აღნიშნულ მშავდებულისათვის შეთავაზებული იქნა პროცესზე დისტანციურად ჩართვა, რაზეც მანუარი განაცხადა და ითხოვს სასამართლოზე წარდგენას. ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე, მკურნალი ექიმის განმარტებით, მშავდებულს არ აძლევს სასამართლოზე ტრანსპორტირების რეკომენდაციას. და ამავე ოქმზე ხელსაწერენ ინტენსიური სამსახურის წარმომადგენლები, თავად მიხეილ სააკაშვილი და ასევე არის მინაწერი, რომლის მიხედვითაც ასე იგი თქვა, რომ მზად ვარ მისასვლელად და ჩართვის ხარისხი არ მაკმაყოფილებს. და ასევე ცნობა თავად ბიომედის ექიმის მიერ გაცემული 2023 წლის 17 იანვარს ჩანაშრულ სასამართლო პროცესზე ექიმი არ მიიჩნევს მიზანშეწონილად მიხეილ სააკაშვილის ტრანსპორტირებას მისი ჯანმრთელობიდან გამომდინარე. ამ წუთებში მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი ვალერი გელბახიანი მოსამართლე გიორგი არევაძეს მიმართა შუამდგომლობით, იმასთან დაკავშირებით, რომ გუშინ მოძრაობა ხალხის ძალამ გაავრცელა განცხადება, რომ შესაძლოა მიხეილ სააკაშვილის ლიკვიდაცია ეგეგმებოდეს და შესაბამისად მიიღოს სასამართლომ გარკვეული ზომები. მე არ ვიცი, გვაქვს თუ არა ამის შესაძლებლობა, რომ მას პირდაპირ ეთერში მოუსმინოთ.
საოცრად მობილიზდა საერთაშორისო საზოგადოება, არა მარტო ევროპული საზოგადოება, ევროპული სახელმწიფოების ლიდერები, არამედ მთლიან საერთაშორისო საზოგადოება. ყველა არის მზად, რომ დაიცვას მიშას, ჩვენი მიშას, ვთქვათ, უფლებები, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Და მეორე მხრიდან ხედავთ რას? Ხედავთ სინიზმს, რაღაცა გაუგებარი ორგანიზაციების თუ სახელსაც არ ვიტყვიმ და არ ამართლებს მის, ესე ვთქვათ, პოზიციას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როცა ქვია, ელემენტარად ქვია ხალხის ძალა, ის მაინც უნდა გაგაჩნდეს, რომ იცავდე ადამიანის ჯანმრთელობას, მის უზრუნველყოფდე მის სიცოცხლეს და შემდეგ უკვე საუბრობდე რაღაც პოლიტიკურ მიმართულებებზე და გემონებზე. ქართული ოცნების პირობებში რა მის წინასწარმეტყველება ძალიან ძნელია, თუმცა უკვე განცდები რაც ჩვენ ყველას გვაქვს არის ის, რომ მოსამართლე არაფერს არ გაითვალისწინებს და ალბათ მოსალოდნელია, რომ ეს პროცესები ისევ გაიწელება. ეს არის პასუხისმგებლობისგან გაქცევა და რაღაცა იმის ისრების სხვა რამეზე გადატანა და პირდაპირ მინიშნება იმაზე, რომ შეიძლება ნებისმიერი შედეგი დადგეს და ეს ნებისმიერი შედეგი პირველ რიგში გულისხმობს ფატალურ შედეგს, რაც არის მიხეილ სააკაშვილის სიკვდილი და ჩვენ არ უნდა დაუშვათ ეს, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა იმ დონემდე მივიდეს, რომ მიხეილ სააკაშვილმა სიცოცხლე დაკარგოს. და რა შეიძლება ქართული ოცნებას ხო პირდაპირ გზავნილი ხარ არის, არ აქვს მოოდინეს რაღაც ცალკე ხაზი არის, ხო ეს არის ერთიანი ხაზი, რომელიც ერთიანად საუბრობს იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი შეიძლება და შეიძლება დადგეს ფატალური შედეგი. სასამართლომ მართალია ფიქცია არის, მაგრამ ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა და კარგი იქნებოდა, რომ ეს სასამართლო წყვეტდეს ამას განსაკუთრებით მათ შემდეგ, რაც გუშინ ქართული ოცნების სპეცდანაყოფამმა, ეგრეთ წოდებულმა ხალხის ძალამ თქვა, რომ დასავლეთს უნდა თურმე მიხეილ სააკაშვილის ლიკვიდაცია. პირდაპირ ესე გამოაცხადეთ, ეს არის პრევენცია, ამაში ვხედავ პირდაპირ რუსულ კვალს, ხელწერას, რომ ადამიანი გაანადგურონ და პასუხისმგებლობა კი არ აიღონ ამაზე, არამედ დააბრალონ სხვას. ეს არის წინასწარ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა. კონკრეტულად ეს მოსამართლე რამდენად აღმოჩნდება პოლიტიკური მართსაჯულების მსახური, ამას გვიჩვენებს ალბათ უახლოესი მომავალი. ახლა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის არის, რომ სასამართლო პროცესები ჩაინიშნოს მაღალი სიხშირით და მისი ეფექტურობისათვის მოთხოვნა, რომელიც გააჩნიათ პრეზიდენტის ადვოკატებს, იქნეს დაკმაყოფილებული, რადგან უკანასკნელი მონაცემებითაც კი სამედიცინო მონაცემებზე მაქვს საუბარი, ყველა ექსპერტი, ყველა ექიმი ერთხმად აღნიშნავს, რომ აქ საუბარი არ არის უკვე ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებაზე, არამედ უკვე საქმე გვაქვს კრიტიკულ ზღვარზე, როდესაც საუბრობთ ადამიანის სიცოცხლის გადარჩენაზე. რა მოიმოქმედა საქართველოს პრეზიდენტმა, მან სრული იგნორირება გამოუცხადა ამ პროცესს, საერთოდ დატოვა საქართველოს იმ დღეებში, ჩვენ რა თქმა უნდა მას მის სახთან ვაპროტესტებდით, მივდიოდით თხოვნითაც, თხოვეთ, რომ გამოიყენა ეს დისკრეციული შანსი, მაგრამ არ გამოიყენა. რა თქმა უნდა, იყო აქცია გამართული ქართული ოცნების მხრიდანაც მის რეზიდენციასთან და რა თქმა უნდა ეს მოხდა ზეწოლის, დიდი ზეწოლის შედეგად და პრეზიდენტის, რა თქმა უნდა, მე იმედი არ მაქვს, რომ ის რაღაცას იზავს, მაგრამ მე მაქვს საზოგადოების, ხალხის იმედი და რა თქმა უნდა საერთაშორისო საზოგადოების. ხალხის ძალის განცხადება არის კიდევ ერთი რუსული გზავნილი, ისეც ყველა ხვდებით, რომ ამ ადამიანს წამებით ნელი სიკვდილისკენ მიაქანებს ქართული ოცნება, კრემლის მთავარი, ასე ვთქვათ, მოკავშირე და ეს ქართული ოცნების განაყოფიც იგივეს იმეორებს. და ნათლად გამოჩნდა, რომ ეს არის არამხოლოდ რაღაც კონკრეტული პოლიტიკური ძალის ლიდერის საკითხი, არამედ გეოპოლიტიკური საკითხი. რეგიონში ქართული დემოკრატია გაიმარჯვებს თუ არ გაიმარჯვებს, დამოკიდებული არის მიხეილ სააკაშვილის ბედზე. ამას მოწმობს კრემლში გაკეთებული განცხადებები, ამას მოწმობს საქართველოსში კრემლის მიერ მართული ადამიანების განცხადებები და ამას მოწმობს რასთავარია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების განცხადებები ყოფილი სახელმწიფო მდივნების, მოქმედი პოლიტიკოსების, მოქმედი პოლიტიკური ლიდერების, რომლებიც ერთხმად ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე გადაჭარბულია ქართული დემოკრატიის და ქართული სახელმწიფოებრიობის ბედთან. ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ფორმირდება და აზრი, რომ ბიძინა ივანიშვილი არის კრემლთან მჭიდრო კავშირში მყოფი, მოდი ასე ვთქვათ, პოლიტიკური გავლენის მქონე პირი, რომ ოლიგარქი, რომელიც ცდილობს საქართველოს დესტაბილიზაციას. ამიტომ ამაზე ყველაზე კარგად შემი აზრით უკრაინაში ომის დაწყების დროს უპასუხა ნატოს გენერალურმა მდივანმა, როდესაც თქვა, რომ შეხედეთ რუსეთს, როდესაც მათ სურთ რაღაცის გაკეთება, ისინი ამ ყველაფერს საპირისპირო მხარეს მათ ოპონენტებს ამ მტერს აბრალებენ. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით იმავე ტაქტიკასთან გვაქვს საქმე, როდესაც ხალხის ძალა გამოდის, აღიარებენ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის სიკვდილის პირას და ამ დროს ცდილობენ გადააბრალონ ეს ყველაფერი, დასავლეს და კი მათ შორის მანიპულირებენ ძალიან მძიმე და სენსიტიური თემით, როგორიც არის ისევ და ისევ 2008 წლის ომი. ოდნავ ოპტიმიზმი სწორედ ეს მიტოვებს, რომ ამ შემთხვევაში ეს დასკვნები, ეს რეკომენდაციები, რომელიც ცალსახად არის ერთგვაროვანი, რომ ამ ადამიანს სჭირდება სასწრაფოდ გადაყვანა და სასწრაფოდ სჭირდება მას მკურნალობა, აი
am șemtruvașii leva eknas mihebulezga, tumsa ce am hedat, tu rogorci anurdeba procesebi, ce am hedat tu paralelul, rogori politicuri, ganz hadebe, biket deba, și să vă amisat, mi-e mai insutuli rom, e sa samartlo. Arunda Gagdel de Zidhans, dar s-a redis Sairta Șorisos Zecola, Romeris, Ovel Driurat, Chuan Gwesmis, Europarlamentar, Bistu America, Levis Fridan, Sabodo Jamshi, Aizulevs, Chuan Smartsajul Basrom, Miros, Roulida, Samartiani, obiectul de la Zvedlev. Când spuneți Mihail Saakashvili, scuadă ce arăsta tânăr partii ale societății surătii, ați văzut să cala cu să samartosa Mihail Saakashvili procesul paralel de să damia nebii, acțebian am denimet sutisin, megit hai tru macarin cu fapul de național muzrau bistaj domare obisar seti candidat tuta am denimet sutisin tavod ma uida Georgi Mumladze, tavod domare obisar seti candidat da Georgi stai sau bar mine dau tuta bolugan scuadă bit halchis zalis kushint cu es oficialul de halis sutobis pes dana copmaram igeg me bodam Mihail Saakashvili se liquidatia Ramesi GS cu antrus acord sutațional muzrau bistaj domare scandat. Primul lichie saris special operatiz gagzelba romelis daigegma Kremlshi Mihail Saakashvilis tsinaagdeg rom bidzina Ivanishvilma unda moklas Mihail Saakashvili ese tsamebit da nela ubralot bidzina Ivanishvili ekhla tsdilobs rom maksimalurat pasukhvizgeblobas gaektses da titkos mas araperi ar miuzgvis araperi brali ara ak am qolapashi sinamdulesh me mimartav bidzina Ivanishvilis ver gaektsavi pasukhvizgebla mogakitkhavt qvelgan da chven ar shegarchen da aravitar shemtkhovashi ar mogapariebt am kveqnis democratiul da europul momor. Ce nu știu lipsă momor să armoga parit. Într-o Mihail Saakashvili smocnele ma nici nu s-a încurcat nici da să marebas europul momor. Zganat gurebas meti garibes met dauțelubas da ciaups da ar dauș optimasos să cartul gătes rusetis gubernia. Amitom vera nari aha ce imstre batrava sa poziție bis momzade barotit cost cu nara persoasă ara pir da pir gunt cu echar ce imstrule beli putinis dauălubis. Amitom ce coila pers gawa câte fibrizul optimistis rom Mihail Saakashvili ar da ver moclat cicheșe. Mă miuval coelganda, vedeți cu coelas ro. Mișa sigur li șeheba coelas. Ara cam as mișul băieți care naționalul mădrau vis. Xardam ce ridic nematura. Mă ia cât mă uitane. Vot xidria varigept. Calacși aiem asod cu sa informații broșurile. Sădas aris punctobriu atacșnili. Tura damangrevel și degeps mă uitans mișas garda soalbarom. Coelas șeguheba. At puncti ani asod cu detaluri axnari. Ra uar copiti da damangrevel și degeps mă uitans sacartulos musaclau bistuis. Mișas garda soalbarom. Cășeșic nimba. Rusul ce au besicneba, sigari besicneba, da sa ulitna, strul izolația, da isicneba, strulat gașoebului șanse, ce unii teritorii nu trebuie să agnim. Sam dom, arda ușit. Mivalt hoelgan, da, vibrzolev volumde. Aka cehla, mă vedi, ce am hardam ce reptan, esuna gafțeles xelura, da, met, neutralul, da, mačor, cartul iosan, hardam ce reptan, nu mi vide, se zda, mat gaigoro, mati șule bis moma, si paras, bidzina Ivani șule, bidzina Ivani șule, misi gare moțam, didr de bada, tuiton, schoroben, sigari besi, da, garbian emigrația și mișas, sicnuli nișna. Am cuernis da sau luri, momalus ganat gros. Este automatul at camuicios, sacartolos, zalian didihnit, ciamoșoreba civilizabul sam corda. Arunda da ușa. Restul situaționar, zorișom gomop, pirul meu este Mihail Saakashvili, arda astrabena, de la misiunea am tot negam din recomandarea arga, este sechime, barus, asta am arătat de mai mult, sunt luat 8 km, eu am medit de nakande, mi-au reșom gomop, baris, istrom, daci cardes, mutsmai bis ganok, itua, rogor, picrot, mi-i repstuara, mosam arătat Georgi Areva, zeam gata scoate lebas, radgan bune brivia, ahla drumușaus, Mihail Saakashvili, sa ținam duh, radgan isari, salem, zimem, gomareuba. Cactuara, modul din misarum, sa samartlo, mi-i scadat cu telebasrom, ești saati, gamoi, cu scobelam, o să-mi spui maximul de gamusa. Modul este tot, pactobrium, ce se bule pe bine, gamom dinare, da, iurdiul, tu șeua, te șeua, pe stampax, gindi, baro, mișa, imdi, na, zimit, gomare, ubașero, aiam, cire, manzilzeski, ar, fermu, hapturum, da, sunt, sa cutar, proces, esești. Meore, sa samartlo, ta uidam bolum de ari politicuri, tak, uite, șem srulebel. Isini, el, de bine, mačoriș, ce e nactiv, ubras, mačoriș, ce e mokmed, vaza, me gulin, და სამწუხაროდ როდესაც ქართველი ოპოზიციონერები განსაკუთრებით მე მოიხსენებ ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ლიდერებს და ყველა ოპოზიციონერს ვინც აცნობიერებს თუ რა შეიძლება მოიტანოს მიშას გარდაცვალა ციხეში პასიურობთ ეს პასიურობა უნდა დასრულდეს ჩვენ თუ ვიაქტიურებთ ჩვენი აქტიურობით ჩვენი ბრძოლით დავაჩქარებთ რომ ბიძინა ივანიშვილი ვაიძულოთ იძულების გარშე არაფერი გამო ამიტომ მე მაქ ერთი მოლოდინი ვაიძულეთ ბიძინა ივანიშვილს გადავაჩენთ მიშას სააკაშვილს ვერა მაშინ მოგვიკლავს მიშას სააკაშვილის ციხეში ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოსმენით გიორგი
მომლაძეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი, ასეთი სურათია თბილისის საქალაქო სასამართლოსთან, როგორც გითხარით, მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთის წინ დაიწყო, თავად მიხეილ სააკაშვილს არ მისცეს ეს პროცესი დასრების უფლება, რადგან ეს რეკომენდაცია კლინიკამ არ გასცა მისი მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივი არ ჩვენებით ადგილზე და სასამართლო პროცესის განვითარების პარალელურად შემოგერთებით პირდაპირ ეთერში. მადლობა, ეს გუგა მაისურაძე იყო. Და როგორც უკვე გითხარით, არც დღევანდელ სასამართლო პროცესს წრება მესამე პრეზიდენტი, რადგან ექიმებმა მისი პალატიდან გაყვანის რეკომენდაცია არ გასცეს. მიხეილ სააკაშვილი დღეს მისმა დედამ გიული ალასანია მოინახულა, თუმცა პალატის დატოების შემდეგ კომენტარი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე არ გაუკეთებია. დღევანდელ პროცესს ამათან და წარმოქმნილ უფლებას აი ესე ჩა უფლებას ამ თვითონ არის ტექნიკურად გამართული არა სურვილი ქონ არაძლებენ უფლებას გამოიყენეთ თქვენი გავლენა საერთაშორისო ასპარეზზე, რომ თავიდან ავიცილოთ სასტიკი პოლიტიკური ანგარიშის წორება, რომლის მსხვერპლიც არის მიხეილ სააკაშვილი. ამ გზავნილით ფრანგი საზოგადოება ემანუელ მაკრონს მიმართავს. ხელოვანები, ჟურნალისტები და მეცნიერები საგანგებო წერილში დეტალურად ყვებიან, როგორ ისჯება საქართველოს მესამე პრეზიდენტი დემოკრატიული რეფორმების და პუტინთან დაპირისპირების გამო და მოუწოდებენ საფრანგეთის პრეზიდენტს არ დაუშვა სააკაშვილის ციხეში სიკვდილი. დაუსწრებლად 8 წლის თავისუფლება აღკვეთილმა პრეზიდენტმა 2021 წლის ოქტომბერში მიიღო რთული გადაწყვეტილება. დაბრუნებულიყო თავის ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, იცოდა რა, რომ ადამიანის უფლებების და პრესის თავისუფლების დარღვევა მის ქვეყანაში ნორმად იქცა. სამშობლოში დაბრუნებისას ის დაუყოვნებლივ დააპატიმრეს. მან რამდენჯერმე გამოაცხადა შიმშილობა უსამართლო განაჩენისა და მისი პატიმრობის პირობების გასაპროტესტებლად 2022 წლის 28 ნოემბერს გამოქვეყნებული სამედიცინო დასკვნის მიხედვით მის შეაღენიშნება ვერცხლისწყლითა და დარიშხნით მოწამვლის კვალი. საგანგებო და გადაუდებელი სამედიცინო დახმარების გარეშე, რაზეც მას არ აქვს წვდომა თბილისის დახურულ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც ამჟამად იმყოფება, მიხეილ სააკაშვილი განწირულია მალე სიკვდილისთვის. როგორიც არ უნდა იყოს, მესამე პრეზიდენტის სისხლის სამართლის დანაშაულებრივი პასუხისმგებლობა, რომლის დაკისრების უფლებაც მხოლოდ დამოუკიდებელ სასამართლოს შეეძლო. სასწრაფოა, რომ მიხეილ სააკაშვილი სამედიცინო ჩვენების გამო დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს პატიმრობიდან. ჩვენ ქვემორე ხელმომწერები ვითხოვთ თქვენს ჩარევას ამ ადამიანის სიცოცხლის გადარჩენის მიზნით. მას გულწრფელად სურდა საქართველოს დაახლოება ევროპული დემოკრატიების მოდელთან. სწორი და სამართლიანი იქნება, რომ გამოიყენოთ თქვენი გავლენა საერთაშორისო ასპარეზზე, რათა თავიდან იქნას აცილებული სასტიკი პოლიტიკური ანგარიშის წორება, რომლის მსხვერპლიცა მიხეილ სააკაშვილი. ვინდა რატომ არ შეუშვა ლექციის ჩასატარებლად ლევან ბერძენიშვილი ყვარელში? ამ საკითხით გამოძიება ჯერ არ დაინტერესებულა. ევროკლუბის წევრები და დამფუძნებლები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება მათ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტზე. ორგანიზაცია უსაფრთხოებიდან გამომდინარე იძულებული გახდა კიდევ ერთი დაგეგმილი ღონისძიება გაეკუთვნებინა. პარალელურად ყვარელის ევროკლუბის წევრები და დამფუძნებლები მუქარის წერილებს ისე ვიღებენ. ინო ხვედაშვილი ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში, გისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ პრორუსული ძალადობრივი დაჯგუფების ალტინფოს ერთ-ერთი წევრი შოთა მარტინენკო ადასტურებს, რომ ყვარელში ლევან ბერძენიშვილის ლექცია სწორედ მისმა თანამოაზრებმა და თანაგუნდელებმა ჩაშალეს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ დრომდე გამოძიება ყვარელში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით არ დაუწყია. შოთა მარტინენკო სოციალურ ქსელში აღიარებს და ადასტურებს, რომ ბერძენიშვილის ლექცია მათი ჩაშლილია და აანონსებს, გარდა იმისა, რომ მაგალითად სახელმწიფო ინსტიტუტებს შეურაცხყოფს და ამბობს, რომ ეს ქვეყანა მათია და წესებსაც ისინი ადგენენ, აანონსებს ძალადობრივი ქმედებების გაგრძელებას და ამბობს, რომ მსგავს ღონისძიებებს მომავალში ჩაშლიან. იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ყვარელში ვერ უზრუნველყო ბერძენიშვილის ლექციის ჩატარება, გუშინ ევროკლუბის ხელმძღვანელმა კიდევ ერთი ღონისძიება გააუქმა, სწორედ იმიტომ, რომ მათთვის უსაფრთხოების გარანტიები შინაგან საქმეთა სამინისტროს არ მიუცია. ლევან ბერძენიშვილს, რომელმაც ერეკლე მეფე მოღალატედ მოიხსენია ალტინფო კონსერვატიული მოძრაობის კახეთის განყოფილების წევრებმა, ყვარელში ლექცია არ ჩაატარებინეს. ლიბერალებს ეგონათ, ისინი დაგვიდგენდნენ ჩვენ მოძრაობის და ფუნქციონირების ნორმებს, მაგრამ რეალურად პირიქითაა და ასე იქნება ყველგან. დასავლეთზე გაყიდულ აგენტებს, რომლებიც ქართველების წარსულს, კბირებს და ტრადიციებს შეურაცხყოფენ, ჩვენ განვუსაზღვრავთ აწი, სად როგორი უფლებები ექნებათ. ეს ქვეყანა ჩვენია და ჩვენ ვადგენთ აქ წესს.
ინტერესებს. მიმართეთ ჩინა გასახვეთა სამინისტროს გამოძიების დაწყების მოთხოვნით, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზაცია სამ შემთხვევაში ხელი შეეშალა საკუთარი საქმიანობის განხორციელებაში. თუმცა მათგან ამდრომდე არაფერი არ ისმის, არავინ არ დაკავშირებია და ასევე გუში 16-ში მოგვიწია კიდევ ერთი ღონისძიების გაუქმება. არ გვაქვს არანაირი გარანტიები, რომ მაგალითად კიდევ არ მოვარდებიან და ასე ვთქვათ ჩვენი და ჩვენი მონაწილეების უსაფრთხოებისთვის. თუ ანუ შესაბამისი ორგანოები არ მიიღებენ შესაბამის ზომებს, ალბათ უმართავი პროცესები იქნება. ეს ქვეყანა ჩვენია და წესებს ჩვენ ვადგენთ. მარტინენკოს ეს განცხადება ემთხვევა პრემიერის მხრიდან მთავრობის ხდომაზე სწორედ 5 ივლისს დილით გაკეთებულ განცხადებას, სადაც ირაკლი ღარიბაშვილმა ფაქტობრივად უმრავლესობის დიქტატურა გამოაცხადა და თქვა, რომ ღირსების მარში მოსახლეობის უმრავლესობისთვის იყო მიუღებელი. სწორედ პრემიერის ეს განცხადება აღმოჩნდა 5 ივლისს წამახალისებელი ძალადობის და ოპოზიციაში ამბობენ, რომ მთავრობის მეთაურის ეს განცხადება ცხადყოფს, რომ ძალადობის რივი ჯგუფები წახალისებულია, ისინი მათ დაუშვებლობის სიმპტომი აქვს და სწორედ ამიტომ ისინი ოპოზიციაში თვლიან, რომ ახლა ძალადობრივი ჯგუფების ეს ქმედებებიც ბერძენიშვილისთვის ლექციის ჩაშლას მთავრობასთან რა თქმა უნდა შეთანხმებულია. ახლა საკითხი ესე არ დგას, ვის მოსწონს მაგალითად ლევან ბერძენიშვილი და ვის არა, ხო? აქ საუბარი არის იმაზე, რომ ამ ქვეყანაში 21 საუკუნეში ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან 10 წლის თავზე ფაქტია, რომ ადამიანი ერთ რა ვიცი რიგით მოქალაქეს ისე შეეზღუდა, არ მხოლოდ ლექციის ჩატარება ის შეძლება არ მიეც, არამედ ფაქტობრივად გადაადგილებს ამ თავისი კონსტიტუციური უფლებების განხორციელება ვერ შეძლო. ძალიან ძიმედ მახსოვს 5 ივლისის წინა წელს 5 ივლისის დილას გახსოვთ ყველას, რომ იყო მთავრობის ხდომა და პრემიერ ღარიბაშვილმა რა განცხადებებიც გააკეთა. შორის რაღაცნაირად გავს პრემიერ ღარიბაშვილის მაშინდელი მესიჯი და ნარატივი აი ამ ჯგუფების მესიჯს, რომ ჩვენია ეს სახელმწიფო, ვისაც შეუძლია ლექციებს ებრძოლოს ძალადობით. ის ადამიანები გამოსტილია ისტორიულად, დაწვავენ წიგნებსაც და დაწვავენ ადამიანებსაც. ვისაც არ ჯერა ჩემი, შეხედოს უახლეს ისტორიას, ნაცისტური გერმანიის. ჯერ ლექციები აუგზელეს ადამიანებს, გამოყარეს უნივერსიტეტებიდან, შემდეგ დაიწყეს ციგნების დაწვა და შემდეგ დაწვეს ადამიანები. აი ზუსტად იგივე გზა აირჩიეს ქართული ოცნების ქვედანაყოფებმა. აღიარებითი ჩვენება გვაქვს ალტიფოს მიერ, ხალხის ძალის მიერ, რომ ძალადობრივი ქმედება განახორციელა თუმე პასუხისმგებლობას, როგორც ტერორისტული ორგანიზაციები იღებს ალტიფო და მარტინენკო. მიმართავ ხელისუფლებას გაატარეთ ზომები ამ ექსტრემისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ. ძალადობრივი დაჯგუფების წევრებმა 2 დღის წინ ლევან ბერძენიშვილს ყვარელში ილია ჭავჭავაძის შესახებ ლექციის ჩატარების უფლება არ მისცეს. კადრები, რომელიც გავრცელდა, კარგად ჩანდა სწორედ აქ, რომ გზა გადაკეტილი ჰქონდა ძალადობრივი დაჯგუფების წევრებს. ისინი შეურაცხმყოფელი ლექსიკით მიმართავდნენ ისტორიკოსს. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიცია, თუმცა როგორც შეხვედრის ორგანიზატორები ამბობენ, სამართალდამცავების ეს რაოდენობა ძალადობრივი აქტივისტების გასანეიტრალებლად საკმარისი არ იყო. მადლობა, ნინო ღვედაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმები საპროტესტო აქციას მართავენ. მედიცინის მუშაკები საგანგებო სიტუაციებისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრთან ხელფასების ზრდას, სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და ზემდგომი პირების გათავისუფლებას ითხოვენ. მედიცინის პროფკავშირების წარმომადგენლები თვეების განმავლობაში უშედეგოდ აპროტესტებენ ექიმების სამუშაო პირობებს, თუმცა ამ დრომდე ხელისუფლებისგან კონკრეტული ნაბიჯები არ გადადგმულა. ნინო ჟიჟიაშვილი იმყოფება ადგილზე, ის ჩაგორთება ახლა პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად გვეტყვის რა სითხოვენ ექიმები და თუ გამოეხმაურა ვინმე მათ მოთხოვნებს. კეთი, სასწრაფო სამედიცინო ცენტრის თანამშრომლების აქცია სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. მათი მოთხოვნები უცვლელია, თუმცა დღევანდელ აქციას კონკრეტული ადრესატი ყავს. დღეს მათ შეკრება გადაწყვიტეს ჯანდაცვის მინისტრის მიერ გუშინ გაკეთებული
განცხადების გამო ზურა ბაზარაშვილმა ბრიფინგზე განაცხადა, რომ ის ამ ადამიანებს ვერ მოუმატებს ხალხს, რადგან გარდა კონკრეტულად ამ ცენტრისა, სამინისტროს დაქვემდებარებაში კიდევ არის 900 ტიპი და ამ შემთხვევაში დანარჩენი თანამშრომლებიც მოითხოვენ ხალხის მატებას, რისი რესურსიც ბიუჯეტში არ არის. რაც შეეხება აქციის მონაწილეებს, ისინი უკვე მაისიდან მოყოლებული პერიოდულად იკრიბებიან და მათი მოთხოვნები არის უცვლელი. ისინი ითხოვენ ხალხასების ზრდას, ითხოვენ ზენდგომი პირების სამსახურიდან გათავისუფლებას, ანუ ჩანაცვლებას, ასევე ითხოვენ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და მათ მოთხოვნას კიდევ ერთი მოთხოვნა დაემატა, როგორც აქციის მონაწილეები ჩვენთან ამბობენ, იანვრიდან ისინი ვეღარ სარგებლობენ დაზღვევის პროგრამით და ისინი ითხოვენ, რომ მათი დაზღვევა გახანგრძლივდეს. მოთხოვნა არის იგივე ხელფასების ზრდა. ის ფაქტი რა განაცხადებს გააკეთა ბატონმა მინისტრმა გუშინ, რომ თითქოს და ჩვენ ვერ მოგვიმატებს ხელფას იმის გამო, რომ ჯადოს სამინისტროში არის კიდევ 9 შემოვალი სიპი და ყველა მოინდომებს მერე ხელფასების გაზდას, ნუ ჩვენ გაოგნებული ვარ და ჩვენთვის მიუღებელი არის ასეთი რამ. ჩვენ პირიქით იმას ვიტყოდ, რომ რამენაირად ხელფასები გაიზარდა ჩვენი ეკონომიური მდგომარეობა, გაუმჯობესდეს ჩვენი ოჯახების მდგომარეობა, გაუმჯობესდეს, ვიღებთ პასუხს თურმე იმიტომ ვერ გაგვიზდიან ჩვენ ხელფასს, რომ სხვა სიპებსაც მოუნდებათ ხელფასების გაზდა. ამ ძალიან მიუღებელია ჩვენთვის ეს. დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ სასტრაფოში დასაქმებული ექიმები და მძღოლები მედიცინისა და ტრანსპორტის პროფკავშირების ხარდაჭერით თავიანთ პრობლემას. პრობლემა ისევ და ისევ ძალაშია და ერთადერთი პრობლემა რჩება, ეს არის ხელფასების და ჩვენ ვნახეთ აგრეთვე ხელფასების დასთან დაკავშირების მოთხოვნების შემთხვევაში დასაქმებულები თუ როგორ დაისაჯნენ. 10 წელი რო იღებდნენ ისინი მე-13 ხელფას 100%, თქვენ ნახეთ რო და ჩვენ არაერთხელ გავაჟღერეთ ეს საკითხი, რომ მათ 70% დაურიცხეს. აგრეთვე დეკემბრის თვეში რო დაზღვევას ვადა გაზდიოდა, ეს არ უნდა ცოდნო და მის დამსაქმებელს. ღირსეული შრომის ანაზღაურება და ღირსეული შრომის პირობები ნიშნავს, რომ ხელფასის მატებას და ღირსეული შრომის პირობები, ეს არის, რომ დაზღვევა უნდა კონდეს იქ დასაქმებულ ადამიანს და ავტომანქანები ითაც გადაადგილდებიან, რომ უნდა იყოს დეზინფექცირებული, რომელიც გააუქმა პირველ იანვარს სააგენტომ. არ შეიძლება, რომ ადამიანები მუშაობდნენ დაცულობის გარეშე. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ექიმები და სხვა თანამშრომლები მაისიდან მოყოლებული იკრიბებიან და ითხოვენ სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და ხელფასის ზრდას, მაგრამ როგორც თქვენ ახლა ხედავთ, მათი პროტესტი ისევ მიმდინარეობს, მათ მოთხოვნებს ხელისუფლებიდან უბრალოდ არავინ არ უსმენს. მადლობა, ნინო. ეს ნინო ჟიჟიაშვილი იყო. კიდევ ერთი უკანონო გატაცების ფაქტი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით საქართველოს მოქალაქის გატაცების შესახებ ინფორმაცია გუშინ მიიღეს, თუმცა დამატებითი დეტალები უცნობია. ერგნეთში კი 1 საათია ცხინვალის ციხეში უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს 7 მოქალაქის გათავისუფლებაზე შეხვედრა მიმდინარეობს. მათ შორის საუბარი შეეხება სოფელ კოშკასთან 3 იანვარს ორი ადგილობრივის 50 წლის სერგო გუგუტიშვილსა და 60 წლის თამას კახაბრიშვილს, რომლებიც ოკუპანტებმა იმ დროს გაიტაცეს, როცა ნახირს მწყემსავდნენ. საქართველოს კიდევ 3 მოქალაქესთან ერთად წელიწადზე მეტი არა საოკუპაციო რეჟიმის წყობაში რჩება ყოფილი სამხედრო მამუკა ჩხიკვაძეც. დღევანდელ შეხვედრაზე განვიხილავთ, პრიორიტეტული საკითხები არის ჩვენთვის უცვლელი. ეს არის უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქე გუშინ. გვიან ღამით გააქტიურდა ცხელი ხაზი და გადმოგვეცა ინფორმაცია, რომ საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ იქნა დაკავებული კიდევ ერთი ჩვენი თანამოქალაქე. დეტალებს გავარკვევთ დღევანდელ შეხვედრაზე და შეხვედრის შემდეგ ვისაუბრებთ. ამჟამად უკანონო პატიმრობაში იმყოფება ჩვენი 7 თანამოქალაქე. დნეპროში სამაშველო ოპერაცია გრძელდება. მაშველებან ანგრევებიდან 39 ადამიანი, მათ შორის 6 ბავშვი გამოიყვანეს. 22 ადამიანს ამ დრომდე ეძებენ. ბოლო მონაცემებით რუსული ერის დნეპროში 40 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 3 ბავშვი. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის განცხადებით ნანგრევების 80% უკვე გაწმენდილია. დნეპროში მომხდართან დაკავშირებით უკრაინამ მტკიცებულებების შეგროვება დაიწყო, რომელსაც უახლოეს დღეებში საერთაშორისო სასამართლოში გააგზავნეს. აქ
აქტიური საომარი მოქმედებები გრძელდება დონეცკსა და ლუგანსკის ოლქებშიც. ბახმუტი, სოლედარი, სვატოვო და კრიმინეო ინტენსიურად იბომბება. დნიპროში სამაშველო ოპერაცია ამდრომდე გრძელდება. ბოლო მონაცემებით ნაგრევებიდან 39 ადამიანი, მათ შორის 6 ბავშვი ცოცხლად გამოიყვანეთ. 22 მოქალაქეს ისევ ვეძებთ. 40 ადამიანი, მათ შორის 3 ბავშვი დაიღუპა. უსაფრთხოების სამსახურმა უკვე დაიწყო პროცედურა იმ ადამიანების დასასჯელად, ვინც ამ ტერორიზმში მონაწილეობდა. რუსი მკვლელებისა და ბრძანების გამცემი ადამიანების დასასჯელად ყველა შესაძლებლობას გამოვიყენებთ. ამას ჩვენთვის პრინციპული მნიშვნელობა აქვს. Სამხედრო მაღალჩინოსნებთან ფრონტის ხაზზე არსებულ ვითარებაზე ვისაუბრე. Დეტალური ინფორმაცია მივიღეს სოლიდარსა და ბახმუტზე. წინ მნიშვნელოვანი კვირა გველოდება. უკრაინას დავოსის ეკონომიკურ ფორუმზე კიდევ ერთხელ მოუსმენენ. კვირის ბოლოს კი რამშტაინის მორიგი შეხვედრა უნდა გაიმართოს. ველოდებით პრინციპულ გადაწყვეტილებებს. დარწმუნებული ვარ, უკრაინული დროშა დროებით ოკუპირებული დონეცკის ოლქის ყველა სოფელში დაბრუნდება. უკრაინა დაიბრუნებს თავის კუთვნილს და დააბრუნებს თავის ხალხს. Დიდი მადლობა ყველას, ვინც უკრაინას ეხმარება და უკრაინისთვის იბრძვის. Окупантები ცდილობენ ლუგანსკის დასახლებულ პუნქტებს შეუტიონ, ინტენსიურად ბომბავენ მშვიდობიან მოქალაქეებს, იყენებენ ტანკებს, ნაღმთხორცნებს, ეს 300 ტიპის რაკეტებს და გრადებს. სტაბილური ვითარებაა სვატოვოსა და კრიმანოეში. ჩვენი ბიჭები ეტაპობრივად წინ მიიწევენ. ძალიან ბევრი ახლად მობილიზებული ჯარისკაცი და დივერსიული ჯგუფის წევრები ჩამოიყვანეს. რუსები ამ მიმართულებით თავდაცვის პოზიციაში არიან. ამასთან შესაძლებელია უახლოეს დღეებში მასშტაბური შეტევა დაიწყონ. ჩვენი სამხედრო ხელმძღვანელობა რუსების სამოქმედო გეგმებს სწავლობს და შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს. ძალიან მძიმე მდგომარეობა აქტიური შეტაკების ზონაში. ადამიანების სიცივეში, მედიკამენტებისა და საკვების გარეშე არიან. რუსები მათ ზონიდან გასვლის საშუალებას არ აძლევენ. Დავოსში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი დაიწყო. ღონისძიებას წელს რეკორდულად ბევრი მონაწილე ეყოლება, მათ შორის მსოფლიო წამყვანი ბანკებისა და კომპანიების ხელმძღვანელები, მულტიმილიარდერი, მეწარმეები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის წარმომადგენლები, სახელმწიფოს ლიდერები, საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელები და ცნობილი ეკონომისტები. ფორუმის განსახილველი საკითხებია: გლობალური ეკონომიკური ზრდა, მონეტარული პოლიტიკა, ინფლაცია, რუსეთ-უკრაინის ომი და გეოპოლიტიკური ურთიერთობები. დავოსში გაემგზავრა საქართველოს დელეგაციას. პრემიერი ღარიბაშვილი ერთ-ერთ პანელში მიიღებს მონაწილეობას. მიმდინარე კვირაში შესაძლოა რამშტაინის მორიგი შეხვედრა გაიმართოს. ინფორმაციას უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი და ნატოში ამერიკის ელჩი ავრცელებენ. უკრაინულ მედიასთან ჯულიან სმიტმა რამშტაინის ბაზაზე თავდაცვის მინისტრების შეხვედრის აუცილებლობაზე ისაუბრა და თქვა, რომ მთავარი თემა უკრაინის სამხედრო დახმარება იქნება. ინტერვიუს დროს დიპლომატმა ნატოს ღია კარის პოლიტიკაზეც ისაუბრა და კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ შეერთებული შტატები და ალიანსი 2008 წლის ბუქარესტის სამიზე მიღებული გადაწყვეტილების ერთგულები არიან. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრი 50 ქვეყნის თავდაცვის მინისტრებთან ყოველდღიურ რეჟიმში თანამშრომლობს. ეს შეხვედრები უკრაინის მხარდასაჭერად და დასახმარებლად იმართება. ვაკეთებთ ყველაფერს, რაც აუცილებელია. რამშტაინის შეხვედრის შემდეგ დახმარების ახალი პაკეტიც იქნება. უკრაინის თანადგომა აუცილებელია. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ უკრაინის სამხედრო ხელმძღვანელობასთან. ვითვალისწინებთ იმ საჭიროებას, რომელიც უკრაინის ნაშედგას და ვცდილობთ მაქსიმუმი გავაკეთოთ. რუსეთი ნატოს გაფართოების პოლიტიკის წინააღმდეგ ვერაფერს გააკეთებს. მას ხმის უფლება არ აქვს. მის მცდელობას ჩაერიოს ამ პროცესში ჩვენ მტკიცედ ვუპასუხეთ. ნატოს ყველა წევრმა და ხელმძღვანელობამ მკაფიოდ არაერთხელ დაადასტურეს, რომ ისინი უკრაინის გვერდით დგანან და მხარს უჭერენ. კონკურსი ვეფხისტყაოსნის ილუსტრაცია დასრულდა. საქართველოს უნივერსიტეტისა და კინოთეატრების ქსელ კავეას კოლაბორაციით გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობა სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს, მათი ნამუშევრები კი კინოთეატრ ამირანის დარბაზში გამოიფინა. ღონისძიების ბოლოს ფილმის დახურული ჩვენება მოეწყო.
ახალგაზრდები არიან სწორედ ის სამიზნე ჯგუფი, ვისთვისაც შეიქმნა ეს ფილმი. Და ჩვენც მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს, ბავშვებს განსაკუთრებით ჰქონდეთ ესეთი უშუალო მეგობრული დამოკიდებულება ამ ნაწარმოებისადმი და ამიტომ თხოვეთ მათ მიეღოთ მონაწილეობა, გაეკეთებიათ თავისი ილუსტრაციები, ეჩვენებინათ თუ თვითონ როგორ ხედავენ ამა თუ იმ პერსონაჟს, თუ თვითონ როგორ ხედავენ ამა თუ იმ სცენას და გააკეთეს არაჩვეულებრივად. ბევრ მასწავლებელს მიიღო მონაწილეობა. აი ასეთი აქტივობებით ვფიქრობ ფესტივალზე გაცილებით მახლობელი და მშობლიური გახდება ჩვენი ბავშვებისთვის. ახალი ეპოქა გადგება, ახალი გამოწვევები, ახალი ტექნოლოგიები და ჩვენ გარკვეულწილად ეხი უნდა აუპათ ამ ახალ გამოწვევებს და ახალი თაობის მისწრაფებებსაც. Და ბოლოს ისე ვუბრუნდებით თბილისის საქალაქო სასამართლოს, სადაც მიხეილ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების საქმის განხილვა უკვე თითქმის 9:30 საათია, რაც მიმდინარეობს. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ პროცესსაც ვერ ესწრება მიხეილ სააკაშვილი, რადგან ვივამედის ექიმებმა მისი პალატიდან გაყვანის რეკომენდაცია არ მისცეს. ამ წუთებში მხარეების კითხვებს პასუხობს ნობელიანტი სპეციალისტი ჯეიმს კობი და საუბრობს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გამოქვეყნებულ დასკვნაზე. მასში მას გაუკეთდა MRI მარცხენა სახსარზე. და სულ რამდენიმე წამში მთავარზე უკვე დაიწყება შენი შუადღე. გადაცემის წამყვანებს მივესალმები, რომლებიც ანონს თავად გაგვაცნობენ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ქეთე, შუადღე მშვიდობის. დღეს სამშაბათია, 17 იანვარი და ტრადიციულად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემებით უბრუნდები ჩვენს ტელემაყურებლებს. გადაცემის პირველ ნაწილში წარმატების ჰაბიდან ქეთი ჩომახაშვილი შემოგვიერთდება, ვისაუბრებ ცვლილებების შესახებ და რა არის ამის გამომწვევი მიზეზები და როგორ უნდა ვებრძოლოთ მას. ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ძალიან საინტერესო ორგანიზაცია და მოგვიღოთ, რომელსაც ქვია Girls Wave და ეს ორგანიზაცია ერთად დაკავებულია იმით, რომ ძალიან მარტივი და გასაგები მიდგომებით უხსნის გოგოებს და ქალებს საკუთარ უფლებების შესახებ. ამ თემაზე სასაუბროდ მოგვიწევთ ამ ორგანიზაციის თანადამფუძლებები ათინა ბრეგვაძე და სოფო ბუაძე. ხოლო გადაცემის ბოლოს უკვე სამეცნიერო ამბები დათო სამნიაშვილი შემოგვიერთდება. ძალიან საინტერესო ეთერი გველდება, ამიტომ დაგველოდეთ. დიდი მადლობა. შენი შუადღე რამდენიმე წუთში დაიწყება. ასეთ იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის მთავარი პირდაპირ ეთერში სამსაზე დაბრუნდება. დროებით.